ესეთ მე თქვენ ბანკში მერიცხება ხელფასზე ხო და გადაწყვეტე რომ თქვენთან შევიძინო ტელეფონი განვადებით. მოიწმინეთ ჯერ შესვენება. ოთხ შაბათიდან. შეგვიძლია გავაკეთოთ უსტრაფესი სესხე. არა, მოიცად. მოიცად. აი უკვე დაგიმტკიცდით. არა. თქვენ გელაპარაკებით ხმას რატომ არიღებთ? მე შენია რამე თქვა, რამე სესხე არ დამიმტკიცდეს. ახალი სკეჩი. გადახდა სამთვიდან დაიწყეთ. რა თქმა უნდა. ისეთ დღეს 5-ია, გუშინ გიწევდეთ გადახდა. ამიტომ დაგეკისრეთ ჯარიმა. ჩვენ გვაქვს სესხი ცნობილი ადამიანებისთვის, რომელსაც ეხლავე გავაკეთებთ და ყველაფერი ერთი ყველა დანიშნულებით. ხერხო მისცემ ძალიან ხო რა. ნუ რა. აი გავაგზავნეთ. რა გავაგზავნეთ ხო? დაგიმტკიცდა. არა, რა სასწაულს დაგიმტკიცდა. მომისმინეთ ძალიან ხო. კარგი რა, ბოდოს და ბოდოს ამართლა რა. მოვედი რომ რაღაცა გავაკეთოთ. ბატონო დიმიტრი,